რაღაცა კოჭლობის და რაღაცაო იქ აქცია რო ჩატარდა რუსთავიორთან, რაღაცა იმაში ორმოში ჩავარდაო. ისეთი ინფორმაცია მართლა რაღაცა მოხდა. აი, ყოფილ ვარ მე საერთოდ. აი ისეთი ფაქტურად ისეთი განცხადებები. ნებს ხო რას არ მაბრალ. ხო რაღაცა იქ ფულიო, აქ ისა ორმო. ფული ვერ ამოვიღე, ხო? სხვათა შორის ნანა ლეჟამა მივარგა მაშინ და რა ნანა როგორ გამოიცვალე რა არის ცხოვრება, ხედავ შენ. მაშინ როგორი გოგო იყავი სადარაჯოზე როგორ იდექი სიმართლის და ეხლა კიდე რა არის ეს? ანუ რასთან დაკავშირებით? მაშინ ნანა ლეჟავამ გააკეთა ყველაფერი, ეს კადრები მაგან ამოიღო და მაგან გააკეთა მტკიცებულება, რომ მე 5 ლარს კი არ ვიღებ, იმ ლაპატნიკიდან ვიღებ საბუთს. ნანა ლეჟავამ გააკეთა თავის იმაში. მაშინ იყო ვეფხვივით იყო ნანა და ეხლა დაიჯდა რაიმე ცი და ტკბილად არის. კაც ღმერთმა ხელი ეხლა უშემენ სიუჟეტს რომ ვითომ ფულს ძალავ. ეხლა ფულს ძალავ. აი 5 წუთი დარჩა გია და მინდა რომ აი დიდი საკმაოდ მძლავრი ესეთი მანქანის წინააღმდეგ გვიწევს მთელ საზოგადოებას.